ღვინის დღეების ფარგლებში 10-13 ოქტომბერს თბილისის საერთაშორისო სამეცნიერო კონფერენციას ქართული ვაზისა და ღვინის კულტურის კვლევის სამეცნიერო პროექტი შედეგები და სიახლეები მასპინძლობს. კონფერენციას მსოფლიოს 11 ქვეყნიდან 22 მეცნიერი, მკვლევარი და ექსპერტი ესწრება. ღონისძიების მიზანია მევენახეობა, მეღვინეობის, დარგის, მკვლევარებსა და სხვა დისციპლინების ექსპერტებს. დაინტერესებულ პირებსა და ზოგადად საზოგადოებას მიეწოდეს ინფორმაცია ქართული ვაზისა და ღვინის კულტურის კვლევის სამეცნიერო პროექტების ფარგლებში განხორციელებული სამეცნიერო კვლევების შედეგებისა და დაგეგმილი სამომავლო აქტივობების შესახებ. სიმბოლურია, რომ ეს კონფერენცია იმართება ღვინის დღეების ფარგლებში. ვახსენებთ ყველას, რომ ჩვენთვის ქართული ღვინო არის ჩვენი ისტორიის და კულტურის ნაწილი. რა თქმა უნდა, ჩვენთვის მნიშვნელოვანია ერთის მხრივ ხელი შეუწყოთ ღვინის ინდუსტრიის შემდგომ განვითარებას და ამავდროულად, რა თქმა უნდა, ვიზუმებთ იმაზე, რომ გაგრძელდეს სიღრმისეული კვლევები მევენახეობა მეღვინეობის მიმართულებით. წელს ამ პროექტის ფარგლებში კიდევ ერთხელ გამყარდება ის კვლევები, რომელიც ხაზს გაუსვამს და მკაფიოდ კიდევ ერთხელ ათქმევინებს საერთაშორისო საზოგადოებას, რომ საქართველო 8000 წლიანი უწყვეტი ტრადიციის მქონე ქვეყანაა. სწორედ ეს არის ის პროგრამა, რომლის ფარგლებშიც 2017 წელს დადასტურდა მეცნიერულად, რომ საქართველო არის ღვინის სამშობლო და უძველესი ღვინის ნაშთი არის ნაპოვნი სწორედ საქართველოში.